NATO Sahlis Maspinzeli, cartulic, inos legendi Sahl Muzeumis istoria da misi Maspinzlis portreti. Ne va mago, Pimitro, Mușov, Nadocen Sahl Muzeumši. Da, esia mare, și mi puna Twiton, Twitona Muzeum, Maruam, Ironebis, Sahelobis Muzeumia. Curor tahta laze garigane tebis nature bidazienes, dugura pe seben, muntar fax burgeanși. Tu ești gaketa, Didma, ești arisiborotit cadenili. Video toalit da, că nu. Da, pascu izgheblubas, mere da, că se rebe, tam nașaves. Cele de ales muzgave buni. Agresia, bauševši. Unde și-a găzilos tu ara, da mie nebistuis patieba, dar am dinat nici nu lovania es. Raz picloben mă calakebi. Mi ute vedea mă gătă vă da. Rugur ce mi ute, mi se mă gătă vă șenț. Vete ne guli sa da mie nebisa e că cun obiliaru adilat patieoben, imitoro patiebi sunari e siketi sunari. Putmeti marti dan gurgiani sportului trebi mușa opas ca nahleben, ga si ahlebi e da gegmili. Am trebuit și cea gegmilia. Săcartulus eronului campionati, merdu nu roma unda, tavis palci da obașir. Sahamul și dobisa telecompania Gurgiani studii de nahalambeb Tamar Gorhelashvili gagasnopt. NATO Sahlis Maspinzeli, Roza Aptsiauri, Kartulik Inus Legendis, NATO Vashnazi Sahl Muzeum și Uge Ormuțițelia Mușaops. Tavda pirvelat ghidi, otlebis gamelova și schoada schoa poziția ze imușava, ahlak i muzeum schelm tronelop, sedmit evnit kargadit snobs mis istorias, ulamazes kartul kaladaria rebulim sahiobis horebas akm debare titeul nivts, satuta tub tril debadah sos ola sapatios tomari. Muzeumis istoria da misi Maspinzlis, portret imeri samakashvili siușeci. NATO Vachnadzis Sahl Muzeuma 40 წლის წინ 1981 წლის 28 ივნისს კარი გაუღო დამთვალიერებელს და მას შემდეგ გურჯაანის სავიზიტო ბარათი გახდა. Sahl Muzeumis მასპინძელი როზა აფციაურია. Ამ ქალბატონმა მისი ცხოვრება დაარსების დღიდან მუზეუმს დაუკავშირა და უკვე 40 წელია აქ მუშაობს. თავდაპირველად იყო გიდი, შემდეგ მეცნიერ თანამშრომელი, ფონდების მცველი, დირექტორი და ახლა უკვე მენეჯერია. Მისთვის Sahl Muzeumi და აქ გატარებული წლები ძალიან ძვირფასია. Როგორც ჩვენთან საუბარში აღნიშნა, აქ შემოსვლისას თავს სრულიად სხვა სამყაროში გრძნობს, რომელიც ყოველდღიური ცხოვრებისაგან განსხვავდება. Მე ვამაყობ იმით, რომ მუშაობ ნატოჩენ სახლ მუზეუმში. Da, ეს სიამაყე შემიქნა თვითონ ამ მუზეუმმა, რომ ამ პიროვნების სახელობის მუზეუმია. Თვითონ იმ გარემოცვამ, რომელიც ნატოჩენის სახელს თან ახლდა და აი ამ მდგომარეობამ კიდევ რაც მუზეუმმა დაიმკვიდრა საქართველოში, არა მარტო საქართველოში, მთელ მსოფლიოში, იმიტომ რომ ნატო ვაჩნაძის სახელი ყველაზე ცნობილია მსოფლიოში თავისი ფილმებით. Ბევრი წლები იყო, რომ მხოლოდ ენთუზიაზმით მუშაობდით, ეს მინდა ვთქვა, ადრეულ 90-იან წლებში და იქეთ კიდე, რომ ხელფასი არ ქონდა, ეს არავისთვის დასამალი არ არის. Მაგრამ მიუხედავად მაგისა, მაინც აქ ვიყავი ჩემი გუნდთან ერთად, რომელიც მოუყვებით ბევრი წლებია ერთად და ეს ერთმანეთს თანადგომი და აი დიდი ენთუზიაზმით სიყვარულით უვლით ამ სახლ მუზეუმს. Აქ ვიზიტორებს შეუძლიათ დაათვალიერონ საექსპოზიციო დარბაზი, სადაც ძირითადად წარმოდგენილია ნატო ვაჩნაძის შემოქმედების ამსახველი მდიდარი ექსპონანტები. ანდრონიკაშვილების საგვარეულო სახლში კი ძირითადად მისი მემორიალური ნივთებია განთავსებული. Საქართველოში აი ესეთი მემორიალური სახელმწიფო სახლ მუზეუმი არ არის. Ეს იყო ნატო ვაჩნაძის მუზეუმი, როცა გაიხსნა. Საქართველოში ერთადერთი. Ყველანაირ კრიტერიუმს აკმაყოფილებს ნატო ვაჩნაძის მუზეუმი, რომ ტურისტულ მარშრუტში იყოს და გაიზარდოს ვიზიტორების შემოსვლა, უცხოელი ვიზიტორების შემოსვლაც. Საამაყოა ნატო ვაჩნაძის სახლ მუზეუმი გურჯაანში და ამას მუზეუმიც გრძნობს და სულ ყველა ის გრძნობს, ვისაც შეხება აქვს ამ მუზეუმთან. Როზა აფციაურის გადმოცემით სახლ მუზეუმის გახსნის ინიციატორი მსახიობის ვაჟი გიორგი შენგელაია იყო, რომელსაც მისი ძმები თენგიზ ვაჩნაძე და ელდარ შენგელაიაც ეხმარებოდნენ. ნატო ვაჩნაძის შთამომავლობა მისი ცხოვრებითა და შემოქმედებით ამაყობს. როზა აფციაურის თქმით, მათ ხშირად მოჰყავთ სტუმრები სახლ მუზეუმში. მისი შვილებიდან დღეს მხოლოდ ელდარ შენგელაიაა ცოცხალი, რომელიც ისე ხშირად ვეღარ ჩამოდის, თუმცა მუზეუმს ყურადღებას არ აკლებს. Ძალიან დიდი შთამომავლობა დაგვიტოვა ნატო ვაჩნაძემ მოგეხსენებათ შვილები მისი
ცნობილი რეჟისორები და მსახიობები ხშირად მოდიოდნენ თბილისიდან ყოველთვის ყურადღებით არიან და ამაყობენ ამ მუზეუმის ნამდვილად. Roza Aptiauri იხსენებს, რომ 1985 წელს ნატო ვაჩნაძის დაბადების დღესთან დაკავშირებით მუზეუმში გრანდიოზული ღონისძიება ნატოობა ჩატარდა, რომელსაც 250,000 ადამიანი ესწრებოდა. Სწორედ აქედან იღებს სათავეს ნატოობის დღესასწაული, რომელიც თითქმის ყოველ წელს ტარდება. Მუზეუმს დაარსების დღიდან ბევრი საპატიო სტუმარი ჰყავდა, ქართველიც და უცხოელიც, რადგან მსახიობის შემოქმედება ნიჭი და სილამაზე საქართველოს ფარგლებს გასცდა. Ამიტომაა, რომ მუზეუმი შთაბეჭდილებათ ხუთ წიგნს ინახავს, სადაც დამთვალიერებელთა ემოციებია გადმოცემული. Საპატიო სტუმრები მოდიან გახსნის დღიდან. Იქ იყვნენ ელჩები, იქ იყვნენ პრეზიდენტის სასახლიდან, იყვნენ მინისტრები, ეს ძალიან ხშირი მოვლენა იყო ჩვენთან. ნატო ვაჩნაძის სახლ-მუზეუმის ფართობი 500 მეტრ კვადრატია. აქ 7 ადამიანია დასაქმებული, რომლებიც თავად უვლიან და ასუფთავებენ მას. მუზეუმს ყოველწლიურად უამრავი ადამიანი სტუმრობდა, თუმცა პანდემიამ მასაც იმოქმედა. 1 მარტიდან ნატო ვაჩნაძის სახლ-მუზეუმი უკვე ექსკურსიებს ელოდება, თუმცა COVID-19-თან დაკავშირებული რეკომენდაციების დაცვით. Kurort Axtalaze gareganatebis naturebi daazianes es pirveli shemtkhova ar aris rodesats skveropsa tu dasasvenebel parkebshi infrastrukturas anadguraben. Gurjanshi amboben rom momghdars mkatsri reagireba unda moqves. Qualaper shurs unda varkmelt, nurts agresia shel iqos bavshuri tselkoba. Romelmaț aricis, ras unda gauptkhildes da ras ar unda gauptkhildes. Am shemtkhovashi chota uprosebis damnashavebi vart, imtoro es bavshebs unda auxnas. Magram tu es gaaketa didma, es ari siborotit chadenili. Imtoro vigatsas ar unda, ro is sheni khalaki tu, sheni sopheli tu, sheni kucha kargat gamoiqurebodes. Ai es ari, amiton ver vitqvit, chven jer ar vitit es vin gaaketa, visi gaaketebulia da kide vimoreb tu uprosis gaaketeb ulia namdulat is ari agresia da is ari siborote tu shinagani me titon ar dasaje rats ginda shen sasheli miusajo is ise viseti gamova mara namdulat unda iqos ai aghdelobit imushaoba psikhologtan unda tsavides aseti adamiani axtalazets davdivat titkmis ravit kvira shertkhel mait rotsa ari sashvaleba da ისვენებს ადამიანი და იმდენის კამი ვნახე გაფუჭებული ძალიან გული მწყდება აი ძალიან და გამოვთქვი კიდეც და მე მივმართავ ეს ალბათ პატარებმა ნახალგაზრდებმა ხა დიდი შეგნებულად ამას არ გააკეთებს თუ დაუფიქრებლად აკეთებენ იქნება მიხვდნენ რომ ეს არ უნდა დააზიანო და ვიცოდეთ რომ ეს ხალხისთვის არის ჩვენთვის არის რომ დავჯდეთ ვისი ამონოთ ჯარიმა რომ იქნება მე თავი შეიკავონ თუ ფინანსურად რაღაცა არ მოხდა მაგისის დაჯარიმება ალბათ ისე ეთყობა რომ სიტყვიერად ვერ იგებენ. ძალიან არის მოზღავებული აგრესია ბავშვებში. აღზდასაც დიდი მნიშვნელობა აქვს, გარემოს სადიზდება როგორ რა მდგომარეობაში და ასე ვერ გავიგებთ მას ეხლა. ყველა ხო არ არის ერთ პირობებში და ერთნაირად. აღზრდა აკლიათ ბავშვებს, აღზრდა. ეს არის პატარის გაკეთებული და პლუს დავამატებ იმას რომ ახტალის საყარაულოში ვინც არიან სისტემატიურად უნდა აკონტროლონ დღისითად დღის ყველა მონაკვეთში. ეგ იმათი ვალია აკონტროლო და როცა კონტროლი იქნება ეს დაზიანებები აღარ იქნება მავნებლობა უფრო სწორად. ვიდეო თვალით დააყენონ და პასუხისგებლობას მერე დააკისრებენ დამნაშავეს. შურია ბარა. კი, გაბოროტებულია ხალხი. დღევანდელი ცხოვრებით ბავშვით და დიდით ეს გურჯანში კარგად ცნობილი ახტალის ხევია, ასე გამოიყურება მისი კალაპოტი. საყოფაცხოვრებო ნარჩენებს ადამიანები არა ნაგვის ურნაში, არამედ პირდაპირ ხევში ყრიან და ამით გარემოს საფრთხეს აყენებენ. ტელეკომპანია გურჯანმა ეს პრობლემა რამდენჯერმე გააშუქა. თქვენ რას დაარქმევდით ამას?
ქვეყანაში სიმშვიდის დასამყარებლად გურჯანელების აზრით აუცილებელი ადამიანებმა ერთმანეთის პატიება ისწავლონ. მოქალაქეები ფიქრობენ, რომ მიტევება ერთ-ერთი საუკეთესო თვისებაა და ეს პირველ რიგში საკუთარი კეთილდღეობისთვის აუცილებელი. უნდა შეგვეძლოს თუ არა ადამიანისთვის პატიება და რამდენად მნიშვნელოვანია ეს, მოვისმინოთ გურჯანში გამოკითხული რესპონდენტების აზრი. Რა თქმა უნდა შეგეძლოს. პატიება ეს ბიბლიურად რო თქვა, არის მიტევება. Iki gargoyula tseria ro miuteve da mogetevebao da rogor chen miute ise mogetaveben shens adamias es tuznoba tu ar gagachnia nu zalyan tsudia im da ise rats ra khteba itsit andros rodesats miteo miuteve shen faktura chen ampartavnebas klavs pop da upro akhlos midikhar upaltan dertits ari kide ro მეორე გამოთქმა რომ მოეკეცი სხვას ისე როგორც შენ გინდა რომ მოგექცნენ. შენ თუ არ მიუტევებ, ვინღა მოგიტევებს? და რომ მიუტევებ, ესე იგი უკვე უფალი იმდენად ახლოს არის შენთან რომ ის აღშერ მეტად უფრო მოგიტევებს შენ სოდვებს. ასე რომ მიუტევე და მოგეტევება. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია დღევანდელ ცხოვრებაში მიტევება ყველაზე მთავარია. მიტევება და მოთმენა. მე ვცდილობ რომ მიუტევო ყველას და ეხლა ყველას თავისი აზრი აქვს, რა ვიცი, ვინ როგორ ფიქრობს უკვე მისინებაა, მაგრამ ზოგადად როგორც პატრიარქი გეუბნება, უნდა მიუტევოთ, როგორც გასწავლის ეკლესია და ჩვენი ქრისტიანული სარწმუნოება. რა თქმა უნდა მიუტევოთ. სწორედ იმიტომ რომ ის უკეთესი გახდეს. Უბრალოდ სიბოროტეთ რომ უპასუხებ, უარესია იმისთვის ჩვენ და ჩვენთვისაც, რა თქმა უნდა. Tu miute, memgoni ro im shegnebam de davaro unda autsileblat gamsordes. Tsodvebisgan gatavisufobas. Ketili gulis adamianebis saerto tsnobilia ro advilat patioben, imitoro patiebis unari es siketis unaria. Da es zalyan mishnolovania ro shemdgomi tskhovreba gavagzelot. Patieba ari jnelia, magram una shegro da aduli ar ari. Მაგრამ საერთოდ ჩვენი ცხოვრებაც ესე სიძნელეების გადალახვების დროშე შედგება და უნდა შეგვეძლოს რომ ადამიანს მიუტევოთ სულგრძელად. როცა პატიობთ ჩვენ, ჩვენც შესაბამის მაგალითს ვაძლევთ, რომ ჩვენც მიგვიტევოთ. გურჯაანში კორონავირუსის 6 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. საზოგადოებრივი ჯანდაცვის სამსახურის ინფორმაციით გუში 4 მარტს მუნიციპალიტეტში 115 ტესტი გაკეთდა. ახალი შემთხვევები სოფელ არაშენდასა და მუკუზანშია. COVID-19 აღმოაჩინდა მუკუზნის საჯარო სკოლის პედაგოგს. სკოლა სწავლების ონლაინ რეჟიმზე გადავიდა. დღეს დილის მონაცემებით კახეთში COVID-19 16 საქართველოს მასშტაბით კი 390 ადამიანს დაუდასტურდა. საქართველოს საჯარო სკოლებში პირველ კლასელთა რეგისტრაცია დაიწყო. განათლების სამინისტროს ინფორმაციით დარეგისტრირებას შეძლებენ ბავშვები, რომელთაც 6 წელი 15 სექტემბრის ჩათვლით უსრულდებათ. პროცესი ჩვეულებისამებრ 4 ეტაპად განხორციელდება, მათ შორის საყოველთაო რეგისტრაცია 13 მაისიდან დაიწყება და 5 ივნისის ჩათვლით გაგრძელდება. მოსწავლის დარეგისტრირება განათლების მართვის საინფორმაციო სისტემის ოფიციალურ ვებგვერდზე იქნება შესაძლებელი. ელექტრონულად რეგისტრირებული მოსწავლე ის ჩასარიცხად აუცილებელია დოკუმენტაციის წარდგენა 8 ივნისიდან 22 ივნისის ჩათვლით. 15 მარტიდან გურჯაანის სპორტულ გაერთიანებაში შემავალი წრეები მუშაობას განაახლებენ. ამ ეტაპზე სპორტკომპლექსში მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს. სპეციალური ხსნარებით მუშავდება საცურაო აუზი, ფეხბურთის, ფრენბურთის, ჭიდაობის და სხვა დარბაზები. გაერთიანების ხელმძღვანელის ინფორმაციით დაცული იქნება ყველა ის რეკომენდაცია, რასაც ჯანდაცვის სამინისტრო გასცემს. საცურაო აუზში 15 ბავშვზე მეტი არ დაიშვება. დარბაზებში კი დაცული იქნება 2 მეტრიანი დისტანცია. ეხება სპორტულ ღონისძიებებს. 8-12 მარტს დაგეგმილია საქართველოს ჩემპიონატი ბერძნულ, რომაულ და თავისუფალ ჭიდაობაში. 27-28 მარტს კი ჭადრაკში ნანა იოსელიანისა და გია გიორგაძის თასის გათამაშება ჩატარდება. 15-ისთვის ყველა ის სახეობები, რაც მუნიციპალიტეტში არსებობს, დაიწყებს ფუნქციონირებას. რაც შეეხება აუზს, მარტის განმავლობაში აუზი მიმდინარე შეკეთება მოხდება, დასუფთავება მოხდება, წყლით შეივსება და 1 აპრილის პირველ ვიზიტორს მივიღებთ. შემდეგ რაც შეეხება ღონისძიებებს, ამ თვეში ჩაგეგმილია საქართველოს ეროვნული ჩემპიონატი ბერძნულ-რომაულ და თავისუფალ ჭიდაობაში 8-12 მარტი
და 27-28 მარტი ნანა იოსელიანის და გია გიორგაძის სახელობის თასი პირველობა იქნება ჭადრაკში და პანდემიიდან გამომდინარე თუ რამე შეზღუდვები ისევ არ განახლდა მიყვებით ჩვენ სამოქმედო გეგმას აპრილში და ამ შემდეგ უამრავი ღონისძიება გველის წინ.